private education, and private fees, you have to depression for instance, not too much. It's not in place anymore. So now you can cross with you can buy chicken. Visiting administrative borderline. დასანანია ის რეალობა, რასაც ხედავთ. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ადამიანებს ნორმალური ცხოვრების საშუალება არ აქვთ. ის რაც აქ ხდება საერთაშორისო დანაშაულია. ეს არის დამოუკიდებელი სახელმწიფოს ანექსია. ხალხის საზოგადოების შუაზე გახლეჩვა. ის დაბრკოლებები, რომლებსაც უქმნიან ადამიანებს, ჩემი შეფასებით ძალიან ცუდი სანახავია. რუსეთმა უნდა გააცნობიეროს, რომ მეზობელი სახელმწიფოს ტერიტორიების მითვისება არ დარჩება რეაგირების გარეშე. ამ ქმედებებს შესაბამისი შედეგი მოჰყვება. აქ არამარტო საქართველოსა საუბარი არამედ ყირიმზე და სხვა რეგიონებზე. ეს არის საერთაშორისო დანაშაული. საერთაშორისო ბერკეტი არის არაღიარების პოლიტიკა, რომელიც უნდა გაგრძელდეს ფინანსური, პოლიტიკური და სხვა ასპექტებით. ეს პოლიტიკა უნდა იყოს თანმიმდევრული და უნდა გაგრძელდეს მანამდე, სანამ სიტუაცია მოგვარდება. ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრს აინტერესებდა მდგომარეობა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს აქ, ეგრეთ წოდებულ საზღვარგარეთ რეგიონში. მან ენგურის ხიდზე თვითონ თავისი თვალით ნახა, თვითონ საზღვარი გამყოფი ზოლი ნახა, ასევე იყო დაინტერესებული რეგიონის განვითარებით, ნუ რომელი თემებიც ყველაზე საინტერესოა რეგიონში განვითარების მიზნით, მას ჩვენ მივაწოდეთ პირველად ინფორმაცია, რაც რეალურად დღეს ჩვენთან იყო. ჰქონდა საუბარი ლიტვის ელჩთან, რომელმაც გამოთქვა სურვილი, რომ ჩამოვა აქა და პირადად გაეცნობა 1-2 დღით რეგიონის ყველა იმ პრობლემატური და იმ საინტერესო პროექტებით, რომლებიც ხორციელდება დღეს. და რაც მთავარია, ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრმა თლიანად აღვიქვა გვერდში დგომა, დახმარება.